kimse hariye vardır skriptlatse, ne var kimse tiyatrın skatuari, ya kimse o tojim kimse animasyası, asede var kimse tiyatrın dekorasyası, amca mı skolda bravo bilmiş. Bu sesi tam bir daha iyi skolu için skolu başı aslında tüm koyu sıva ise bu kadar. Donize kadar bir türlü sarı açalım bu intelektüel olarak. Utkeni tukat sam maros na bolj mikrov sam maros je tako tak halze tukat da je tako tak sa spýtam tam kdroj mašin da sa do cez roca aj se fazadatka čím tvoje mašin mašin ale sa tam bola čím je roj to me as bol ze kak tam on tis teraz bol tak ako že mi zdi ga ale to ale sa sa to cez to je to ale sa tam da ke bevis ktoré by sa tam nie by schovali by საუბრობდი უნივერსიტეტში, სადაც პირველ ნაბიჯები იქმნება, ასე ვთქვათ, სტომატოლოგიაში და ვიყავი კვირის, ასე ვთქვათ, მეთოდი ტექნიკას, ეს ადამიანები ვთქვათ, აი, შემდეგება კვირის ტექნიკოსი. დაამთავრე ეს უნივერსიტეტი და ვიყავი, ვთქვათ, კვირის ტექნიკოსი პროფესიით, თუმცა ეს რაღაცა ყოველთვის ხინჯი მქონდა გულში. ვენის გამოგენებით ხელოვნების უნივერსიტეტში ეცა დაიწყე სწავლა. Чем тоже сами по каким-то тех схватом. Ну, сахат уже, значит, и квиравый раз, вот из, как сказать, чем нацнеба его, там, вообще сало, прохлебный просто на сап мига. И рата титкус арс моментис, а хотя титкус не делал за свой. Я чем оставил его по моей графике. Да, ну, я сам не знаю, как он бы не интересовался вообще, тем то, мне говорят, им сам как семестр с тема გასაკეთებელი ვთქვათ, პროფესორ მოვაკეთებდი, მაგრამ აა და ჩემი ადგილი მქონდა უნივერსიტეტში, რაც მაგით ასამუშავებდა. ასე ვთქვათ, რამ წაცმობი და იქ რაღაცა ყოველთვის მაინც ვაკეთებდი რაღაცა ფიგურებს, რაღაცა გლოვნებს, რაღაცა ჯამბაზებს, რაღაცა მხედრებს, აი ჩემ და უნებობა და რომ ვკითხოთ რა ვაკეთებდი, ვეგერ გიკითხოთ. აი, მოკლედ ვაკეთებდი, არ ვიცი რა თქმა უნდა. არანაირი კავშირი არ ჰქონდა ამ სემესტრის თემასთან, არც მაგალითად სცენასთან, არც დეკორაციასთან, მაგრამ აი, როგორ ვაკეთებდი. Ну, შეამჩნია ადამიანმა და მითხრა, რომ ანუ ჩვენ აუცილებლად უნდა შევხვდეთ ერთ ადამიანს. Да ეს ადამიანი გახლავთ აქ საკმაოდ ცნობილი ხელოვანი ანიმაციის სფეროში, ჰუბერტ სილეცკი და მოხდა აი ამ ანიმაციის სტუდიაში როგორც ყველა საქმე საფერმეც კი ყავს, ჭირდება შრომა, დიდი მოთმინება და დიდი ენერგია. ასევე არის ეს ტექნიკა სამსახურში. ანიმაცია, კადრირებით, ესე თქვა ნაცნობელი, ესე თქვა ვიდეო. მე ფაქტურად, რასაც ვიდეო კამერა აკეთებს, ეს მექანიზმი რა არის ამ ვიდეო კამერაში, ჩამოგაშენებული და გადაღების დროს იგი ამ კადრებს ესე თქვა, ერთად უყურებს თავს და შესაბამისად გაძლევს გამოსახულებას, აქტიურად რასაც ეს მექანიზმი აკეთებს. მე ამ ყველაფერს ვაკეთებ ცოცხლად და აქტიურად აი ვიდეოს ვქმნი მეტი თეორიის სურათით. და ნუ რა თქმა უნდა, მოითხოვს ძალიან დიდი ენერგია, ძალიან დროს და რა თქმა უნდა, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ამ სფეროში, მოთმინებას. მე გეტყვით მაგალითად, როგორი თულია. 50 პროექტზე რომელზეც მუშაობ ერთ-ერთი რთული სცენა იყო, სადაც უცხოეთი კადრი იყო 54 წამი გრძელდებოდა ეს კადრი. ანუ მე მუშაობ ტექნიკით 25 კადრი წამში, ანუ 25 კადრი მის ერთ წამს. და გეტყვით ახლა 54 წამისთვის დამჭირდება 6 საათი და 15 წუთი. ანუ 6 საათი და 15 წუთი მე ვიდექი აი გადასახედ პლატფორმასთან, მაგიდასთან, სადაც აკეთებდი ანიმაციას, ტოჯინების ან 6 საათი და 15 წუთი, აკავშულა მაგალითად საფუფარაშოში ადამიანებია წყალი, ან მოსხდი ტელეფონის თუ სახელმწიფოდან ვიყავი სამყაროსგან, სამყაროსგან ესე თქვა. მოშორებული, ისე მაგალითად არის ეს ფენომენი, რომ დადიხა მაგალითად ეძებ შესაძლოა ქუჩა, შესაძლოა მაგალითად კონს, თეებს, დელოს, აქ ესე რაღაც არ ხდება. აქ ამ ყველაფერს შენ თვითონ მაშინ, აი ფაქტიურად ის რაღაც უნდა მოხვე. ეს ყველაფერი უნდა შეიქმნას ამ ხელოვნებით. ჩემთვის რაღაცა ეს პროექტი კედლის დანგრევას გავდა, ბერლინის კედლის დანგრევას გავდა მეთოჩინე.
მე თვითონ როცა გადავიღეს იყო არიქოს კომერციული პროექტი, იყო ჩემს არიქომ ნამუშევარი, ძალიან გადავიღეს ფილმი და ისე მოხდა რომ ფილმი შედგა და მიეჩეს რომ ფილმი გადაღებული და რატომაც არა არის კომერციული პროექტი და როცა ფესტივალებს და პირველი არჩევი ფესტივალების შეხება იყო მეტოჩინით ამ ფილმით. პირველი ფესტივალი იყო ნიკოსის კინო ფესტივალი, რომელიც მოხდა ლონდონში, მოხდა კინო ფესტივალზე, გერმანიაში იყო ასევე ნაჩვენები, სკოპიეს კინო ფესტივალზე მოხდა, მაკედონიაში და 12 სხვადასხვა ქვეყანაში მოხდა. ასევე სადაც თავად ვიყავი და პრიზი რომელიც წაიღო მეტოჩინი, იყო ჩინეთში შენზენის კინო ფესტივალი. ბაჭერემო ზვანეგასარები იყო კომერციული პროექტი, რაზეც ჩვენ მუშაობთ. ოქი ხასი მოგზაურა იყო მაგათ მილანსკი ფესტივალზე ნაჩვენები, რიო დე ჟანეიროს კინო ფესტივალზე ნაჩვენები, მახსოვს რა იქნება წერდენ კიდევ ადამიანები ვიცენ მოხდა კინო ჩვენებზე რა ხო შეიძლება სამთავრობა შეხოთ კიდე და მოგეზა ასევე იყო ლონდონის კინო ფესტივალზე ნაჩვენები, ბრატისლავის კინო ფესტივალზე ნაჩვენები, ანუ საკმაოდ ისეთი საქმეა ბექგრაუნდი ამ ფილმს ამ მოხმარებ მოყვა. თავარი პრინცი 2018 წელს აიღო ავსტრიის საუკეთესო თოჯინების ანიმაციის პრინცი, წლის საუკეთესო ანიმაციის პრინცი და 2018 წლის მოკლემეტრაჟიანი ანიმაციის თოჯინების ფილმის საუკეთესო მხატვარი. 2009 წელს კი აიღო ვინცის ფესტივალზე აიღო ავსტრიის წლის საუკეთესო ფილმის ჯილდო და რა თქმა უნდა რაცეს ყოველთვის და ჩემთვის ისტორიის ასევე ადამიანების სიმსახურე ჩავა ასეთ აღიარება იყო რომ ჩეჩები ძლიერ მოგერთეთ და აქ ეკო ფილმი რომელიც ფაქტად ფესტივალებს იქნება ნაჩვენები და სამომავლო პროექტი რაც იქნება ჩემი დაგოსტებით თქვა იქნება გურამ პეტრიაშვილის საფაშუმზე რაც არამატო საფაშუმზე არის გურამ პეტრიაშვილის ფილმი ხეები რომელიც ჩვენ დავწყეთ მუშაობა ერთად პანდემიის გამო შეფერხდით და ეს ფილმი აუცილებლად გაკეთდება როგორც რაღაც ყოველს დიდი მიღწევა ეს ამას შეიძლება საკუთარი თავი შეიძლება როგორც პიროვნებად ადამიანებს და საქმე რომელსაც აკეთებ მსახურო მსახუროზე ისეულობს და იგურებს და აკეთო ის რაც გიყვარს.